ნიჭიერში მონაწილეობა გადაწყვეტა იმის გამო, რომ ეს იყო ძალიან კარგი შანსი ჩვენი სახეობის პოპულარიზაციისთვის. ჩვენ შევეცადეთ, რომ ჩვენი პირველი ტურის დადგმა არ ყოფილიყო მხოლოდ კარატეს მშრალი ელათები და ყოფილიყო მაყურებლისთვის ძალიან საინტერესო. ვფიქრობ, რომ კარატეში ბავშვების ჩაბმა ძალიან ეხმარება ჯანსაღი თაობის აღზრდას და ჩვენ ვცდილობ ჩვენი სტილი შევიტანოთ ამ საქმეში. კარატე არ არის მხოლოდ მამაკაცური სპორტი, რასაც ჩვენ დიდი ხანია ვამტკიცებთ. კლუბში ყავს როგორც საქართველოს, ასევე ევროპის და მსოფლიოს ჩემპიონი გოგონა. ჩვენი შემდეგი ნომერი არანაკლებ დატვირთულია შოუს ელემენტებით და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება როგორც ჯიურისთვის, ასევე მაყურებლისთვის. შასე ნიჯერის სცენაზე კარატის დაჯგუფი ალიგატორი.
აქ რა ხდება, რა ამბავია, რამე პრობლემა ხო არ არის? შერიფი ქარხნიშვილი. ა მე აქ შერიფად მუშაობ და ახალი წესები იქნება, რამე პრობლემა ხო არ არის? ისე მაგარი ყოჩაღი შერიფი ხარ, დაამთავრე საკუჩხუბი და ეხა მოხვედი? ეგრე ვარ შერიფები და რა ვქნა? მოდი ჟიურის კითხოთ, როგორ მოეწონა, ცოფო? მე აღფრთოვანებული ვარ ესეთი შოუ თვით ნამდვილად თეატრალიზირებული კარატესტული შოუ პირველად ვნახე. ნამდვილად არაჩვეულებრივი ნომერი იყო, კაი ჩანაფიქრი იყო და ნუ არ ვიცი, პატარებზე არ გიჭირთ თქვენ ამდენი ხანი ჯდომა? არა. ამდე გიტარით. მაგრები ხართ ბავშვებო ყოჩაღა, განსაკუთრებით მომწონს რომ გოგოებიც კი ჩართულები არიან ამ სპორტში და აქტიურად მისდევენ. ნამდვილად აი არ ვიცი, მე რო პატარა ვიყო, ეხა დავიწყებდი სხვათა შორის რაღაცა პატარა გამოცდილება. ის გამოცდილება კი მაქვს. მაშინ ეს იგი როგორ შეაფასე გამოცდილების ფონზე გადასარევა? გეგა რაღაც თქმა გინდა ვატყო, აბა? ხო, არა. მე ნამდვილად არ მგონა, წინა გამოცდა იყო მართლა კარგი ამ ბავშვების, რაღაცა იქ ბევრად ნაკლები იყო თეატრალიზება და ეხლანდე ნომერში ხა რეალურად ეს ბავშვები რასაც აკეთებენ, ეს არ არის გათვლილი წესით შოუზე და ეს არ არის გათვლილი სცენაზე. მაგრამ იმდენად კარგად მოინდომეს, იმდენად კარგად გააკეთეს, ვიდრე ყველა მოძრაობა იყო აი ბოლომდე დამუშავებული. ის ჩხუბის სცენა იყო არაჩვეულებრივად დადგმული, მართა ხშირად კინოში ვერ აკეთებენ ხოლმე ბევრ დუბლში ამას და არაჩვეულებრივად გააკეთეს და შემდეგ აი უკვე ჯგუფურ უკვე ჯგუფური გამოსვლაც იყო მართლა სინქრონში, მართლა არაჩვეულებრივი ბავშვები არიან. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა და კაი იყო. ბრავო გეგაქან. მეც რა თქმა უნდა აღფრთოვანებული ვარ, განსაკუთრებით ბოლო კადრი იყო ძალიან კარგი, დროშით ხელში. რომ გიყურებდით ის ფილმი გამახსენდა კარგი ცუდი ბოროტი, მაგრამ ამ თქვენ შემთხვევაში უფრო სხვა სახელი მოგიხდებოდათ. კარგი ცუდი ბოროტი, მაღალი, დაბალი, გოგო ბიჭი, ბიჭი და ასე შემდეგ. ბევრი ხართ, ღმერთმა გავრავლოთ, ძალიან კმაყოფილი ვარ. დიდი მადლობა. შესანიშნავად შეაფასა შენი ფორასიტყვი. კარგი შეფასება იყო ჯიურისგან.